Ოციოცდაათი პირდაპირ ეთერში ბრუნდება, რა შეთანხმებას მიაღწიეს და რით დასრულდა პრემიერ მინისტრის არასაპარლამენტო ოპოზიციასთან შეხვედრა, შევა თუ არა ცვლილებები საარჩევნო კანონში და რა პრინციპით დაკომპლექტდება სამუშაო ჯგუფი, რომელიც საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებაზე იზრუნებს. ოციოცდაათი შეკითხვებს ეროვნულ დემოკრატიული პარტიის თავმჯდომარე ბაჩუკი ქარდავა და პოლიტიკური მოძრაობა თავისუფლების ლიდერი კონსტანტინე გამსახურდია პასუხებენ. ბატონებო, მოგესალმებით, ძალიან დიდი მადლობა, რომ დაგვითმეთ დრო. ბატონო ბაჩუკი, დღეს პრემიერ მინისტრს შეხვდი დაახლოებით 2 საათის განმავლობაში მიმდინარეობდა მოლაპარაკებები. გადაწყდა, რომ საარჩევნო საკითხებთან დაკავშირებით შეიქმნება სამუშაო, კონკრეტული სამუშაო ჯგუფი. თუმცა ამ შემთხვევაში მე მაინტერესებს, როგორ ფიქრობთ თქვენ პირადად, რა შექმნის ეს დამატებითი კომისია? Ну, может, это всё, вот, мас даматებით კომისიას არ უწოდებდი, ეს იქნება თუ შეიქმნება, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი. Скидкос нишнес квест, гас ам дромде сакитхи. Премьери ხიდან იყო გაცხადება გაკეთებული ჩვენთან, რომ ფორმატი შექმნას წინ არაფერი უდგა და შეიძლება შექმნათ ფორმატი. მაგრამ ეს არის პოლიტიკური პროცესი. მე მესმის, რომ თქვენდელი ხელისუფლება და მართველი კოალიცია არის მაინც კონგლომერატი სხვადასხვა პოლიტიკური სუბიექტებისგან შედგება. ნახოთ, თქვათ, საბოლოო გადაწყვეტილება რა იქნება, თუმცა პრემიერის გაცხადება იმ დონეზე გაკეთდა, რომ დაწუნებული ვარ, რომ ესეი ტიპის ფორმატი აუცილებლად ჩამოყალიბდება. სამუშაო ჯგუფი ბევრი იყო. დღევანდელ შეხვედრამდეც იგივე ინტერპარტიულ ფორმატში ჩვენ მუშაობდით, გარკვეული მასალები და პრინციპები ჩვენი მხრიდან იყო ჩამოყალიბებული, არსებობდა ფორმატი, რომელიც უკვე საპარლამენტო ოპოზიციასთან ერთად ჰქონდა გარკვეულწილად, მაგრამ ვერადავერ ხერხდებოდა დიალოგის რეჟიმში შესვლა ხელისუფლებასთან. ჰქონდა რამოდენიმე შეხვედრა პარლამენტარებთან, იმ ადამიანებთან, ვინც მუშაობენ უმრავლესობის მხრიდან პარლამენტში საარჩევნო კანონმდებლობაზე. მაგრამ თვითონ ფაქტი იმის არის, დღეს აღინიშნა, რომ ხელისუფლების აღმასრულებელი ხელისუფლების ხელმძღვანელი პრემიერ-მინისტრი პირდება, რომ შეიქმნას ფორმატი, სადაც საუბარი შეიძლება იყოს და მუშაობა იმაზე, რომ საარჩევნო კოდექსი გაჯანსაღდეს და ძირეულად შეიცვალოს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი განცხადება იყო მისი მხრიდან და ჩვენ ამას დიდი ხანია ვიტყოდ. ბუნებრივია, აი ამ ნაწილში შეიძლება ვთქვათ, რომ შეხვედრას შედეგი ჰქონდა, მაგრამ საბოლოო შედეგზე საუბარი შეიძლება მხოლოდ მას შემდეგ, როცა ფორმატი დაიწყებს მუშაობას და დადებს კონკრეტულ მასალას, რომელიც უკვე კანონად უნდა იქცეს. ეს შეიძლება მოხდეს და ახლა ჩვენ დრო ძალიან ცოტა გვაქვს, დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ამ ხელისუფლებასაც და ყველა ხელისუფლებასაც ჩვევია ხოლმე დროზე აპელირება, რომ დრო ცოტა ახლა ვერ მოისრება, შემდეგში მოახერხებთ იქნება მის გაკეთება. მე მინდა გითხრათ, რომ ეს ახლავე უნდა გვესმოდეს და ვიცოდეთ, რომ დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ჩვენ შეიძლება შევთანხმდეთ იმაზე, რომ ერთ თვეში ფორმატი ჩამოყალიბდეს სადღაც ეთკვირაში და ერთ თვეში დაასრულოს მუშაობა, თუ რა თქმა უნდა იარსებებს პოლიტიკური ნება. ამას შეიძლება პოლიტიკური ნება მხოლოდ პოლიტიკო ამას შეიძლება პოლიტიკური ნება, დრო ძალიან ცოტა გვაქვს. ბატონო კონსტანტინე, როგორ ფიქრობთ, შეძლებს თუ არა ხელისუფლება და ოპოზიცია 2016 წლის არჩევნებისთვის აი ამ კონსენსუსის მიღწევას? მე ფიქრობ, რომ ეს აუცილებლად მოხდება, იმიტომ რომ ამასთან დაკავშირებული არის არჩევნების ლეგიტიმაციის პრობლემა. იმ შემთხვევაში თუ კი პოლიტიკური სპექტრის უმრავლესობა, სახელისუფლებო გუნდი, საპარლამენტო ოპოზიცია ვერ მონახავს საერთო ენას, მაშინ რა თქმა უნდა ეს ყველაფერი კითხვის ნიშნის ქვეშ დადგება. მე მინდა გითხრათ, რომ აი ახლა, აი დღევანდელი შეხვედრით ჩვენ გადავლახეთ ის რაღაცნაირი მარგინალიზმის მიჯნა, რომელშიც ჩვენ ნებსით თუ უნებლიათ ვიმყოფებოდით. მართალია, პრეზიდენტთან თანამშრომლობამ, იმ კონფერენციაში მონაწილეობამ, რომელიც მისი თაოსნობით გამართა მის რეზიდენციაში, რაღაცნაირად მიგვაახლა მიჯნის გადალახვას, აღაფერი აღარაფერი უკდა, მაგრამ აი ეხლა უკვე, როდესაც პროცესი დაიწყო, როდესაც ხელისუფლება და სახელისუფლებო გუნდი მზად არის დაიწყოს დიალოგი ოპოზიციასთან კონკრეტულ საკითხებზე, და ეს საკითხები დღეს ჩვენ გამოვკვეთეთ ამ შეხვედრაში, ეს იყო საარჩევნო სისტემის ცვლილება, ეს იყო მაჟორიტარული ინსტიტუტ, ესე ვთქვათ, მაჟორიტართა საკითხი და აგრეთვე კიდევ სხვადასხვა საკითხები, რომელიც მიგმულია ზოგადად საარჩევნო გარემოზე, ეს იქნება ბარიერის საკითხი, ეს იქნება ცენტრალური საარჩევნო კომისიის საკითხი, ეს იქნება დაფინანსების საკითხი, ეს იქნება საეთერო დროის საკითხი, ანუ ყველა ის საკითხი, რომელიც უზრუნველყოფს სამართლიან არჩევნებს. და ასეთი სამართლიანი არჩევნები, მე ვიტყოდი, საქართველოში იცით ჩატარებულა როგორ არა. მე არ გულისხმობ ხა მაინც პირველ არჩევნებს 1990 წლის 28 ოქტომბრის არჩევნებს, რაზეც თქვათ პრეტენზიები მე თითქმის არ მომისმენია. როდის ჩატარდა, ბატონო კონსტანტინე? ეს ჩატარდა 1990 წლის 28 ოქტომბერს.
როდესაც ხელისუფლებაში ეროვნული ძალები მოვიდნენ, ან თუნდაც 2012 წლის 1 ოქტომბრის არჩევნები, მაგრამ იცით რისი ნიშნის ქვეშ იყო ეს სამართლიანი არჩევნები? აქ იყო მთავარი რა არ მოგწონს, ვინ უნდა წავიდეს, ვინ უნდა გაუშვათ. და დღეს უკვე საზოგადოების შეკვეთა უკვე სხვა რამეზეა. დღეს არის შეკვეთა იმაზე, თუ რა გვინდა ჩვენ. ანუ უკვე პოზიტიური საკითხი პოზიტიურად დგას და ეს გაცილებით უფრო რთულია. Ну თქვენ ფაქტობრივად ამბობთ, რომ საქართველოს ამ შემთხვევაში 2016 წლის არჩევნებისთვის ახალი გამოწვევების წინაშე დგას. ბატონო ბაჩუკი, თავი მოთხונה, მაჟორიტარული სისტემა გაუქმდეს 2016 წლის და ეს არ მოხდეს მაინც-მაინც 2020 წელი. როგორ ფიქრობთ, თქვა მზად არის ხელისუფლება ამ საკითხის განხილვისთვის? Ну, видите, пирова в любом случае премьер из хидан ам сакетхис там мартебаши цалсаха არ ყოფილა, მან როგორც გითხარით აღნიშნა, რომ მან უნდა გაიაროს კონსულტაციები შიგნით მართველ გუნდში, მაგრამ ერთი რამ ფაქტია, დღევანდელი დღის წარმატება ალბათ ეს იყო, რომ ხელისუფლებისთვის ეს თემა იყო ჩაკეტილი. ანუ ის თემა, რომ ჩვენ ამაზე ვაგრძელებთ საუბარს, ძალიან მნიშვნელოვანია, თან ალბათ მოგეხსენებათ, იცით, 240.000 ხელმოწერით ინიცირებული აცვლილება, საკონსტიტუციო აცვლილება პარლამენტში, დრო ძალიან ცოტა გვაქვს ამხრივ და მაქსიმუმ ერთ კვირაში ის პარლამენტში უნდა იყოს განხილული, პირველი მოსმენით, მაინც და შემდეგ უკვე მეორე მოსმენით მოესწროს მისი და მესამე მოსმენით საბოლოო კანონად უფოცულების შეტანა კონსტიტუციაში, მაგრამ მე მესმის, რომ ამ საკითხის გადაწყვეტა ეს არ არის ჩემი პროგატივა, თუმცა ძალიან რთული იქნება უმრავლესობის პირობებში, მაგრამ ყველას უნდა გვესმოდეს, რომ ის რაც მივიღეთ 2012 წელს, რომ პირველად საქართველოს ისტორიაში მოხდა ხელისუფლების სრულება რევოლუციის გარეშე, ანუ არჩევნების გზით. ჩვენ ახლა უკან კი არ უნდა დავიხიოთ, კიდევ უფრო შორს უნდა წავიდეთ და პრაქტიკა არჩევნების გზით ხელისუფლების სრულების და თუ საზოგადოებას როდ არჩეს იგივე ხელისუფლება, ესეც გარკვეულწილად ხელისუფლების განახლებას ნიშნავს, საბოლოოდ რომ დამკვირდეს, ამისთვის საჭიროა ვიარო წინ და არა უკან. ის რა შესაძლებელი იყო 2012 წელს და დღევანდელი ხელისუფლების მართული კოალიციის პოლიტიკოსები, რომლებიც დღეს არიან ხელისუფლებაში, აცხადებდნენ პრიორიტეტულ საკითხად მიიჩნევდნენ, ჩვენ თავაზობთ მათ. машин რაც ვერ მოხერხდა ნაციონალური მოძრაობის პირობებში მოახერხოთ ეხლა. მაგრამ გარდა ამისა არსებობს ცვლილებები კოდექსში და ბუნებრივია ხო ვერ ჩავიციკლებით იმაში, რომ თუ ცვლილებები კონსტიტუციაში ვერ იქნება, ყველაფერი დანარჩენი რაც ცუდია დავტოვოთ ისე. კოდექსშიაც არის ძალიან ბევრი რამ შესაძლებელი. ყველაფერს არ ვიტყვი, მაგრამ ძირეული ცვლილებები ამ ხრივ საჭირო, ეს ორი სხვადასხვა. თუმცა მართველი გუნდი აცხადებს, რომ ამ საკითხზე მიმდინარეობს მუშაობა საკანონმდებლო ორგანოში. იცით როგორ არის საქმე? არჩევნები არის ისეთი პოლიტიკური მოვლენა, რომელშიც მონაწილეობას იღებს ამორჩეველი პოლიტიკური პარტიები, ხელისუფლება, ოპოზიცია და ყავს მონიტორები საერთაშორისო თანამეგობრობა. როცა პოლიტიკური პარტიები, საზოგადოების უდიდესი ნაწილი, სამოქალაქო სექტორი, საერთაშორისო თანამეგობრობა აკეთებს მინიშნებას და მითითებას იმაზე, რომ ეს სისტემა უნდა შეიცვალოს. მე თქვენ გეტყვით, რომ ევროსაჭოს რეზოლუციაში, გასული წლის რეზოლუციაში პირდაპირ არის მუხლი ჩადებული, სადაც წერია, რომ ისინი აძლევენ საქართველოს ხელისუფლებას რეკომენდაციას, რომ ეს სისტემა უნდა შეიცვალოს და საქართველოს ყველა მისაღები სისტემა არის, ასე ვთქვათ, პროპორციული, ნუ სამხარეო რეგიონული პროპორციული სისტემა. ანუ არც ერთი ეს მონაწილე სუბიექტი თუ არ თანხდება იმაზე, რომ ეს მისაღები სისტემა, რომელიც დღეს გვაქვს და მხოლოდ ხელისუფლებას მოსწონს, მოდი შევფიქროთ იმაზე. ეს პოზიცია ბატონო კონსტანტინე, გასაგებია, უკაცრავად ძალიან ცოტა დრო დაგვჭა. ბატონო კონსტანტინე, თქვენ ჩამოთვალეთ საკითხები დეტალებზე ისაუბრეთ, რაც საჭიროა დემოკრატიული არჩევნებისთვის. როგორ ფიქრობთ, აი იმ შემთხვევაში თუ ხელისუფლება მაჟორიტარული სისტემის გაუქმების გადაწყვეტილება მიიღო, რა შეცვლის ეს ოპოზიციური პარტიებისთვის? ოპოზიციური პარტიებისთვის შეცვლის იმას, რომ ნაკლები შესაძლებლობა იქნება მანიპულაციის, არჩევნების მანიპულაციისა. აქამდე ესე იყო, რომ მაჟორიტარულ არჩევნებში ხდებოდა სწორედ ეს გაყალბებები, აქ იყო მობილიზაცია, ზონდერები და ასე შემდეგ. ჩვენ ეს ყველაფერი ძალიან კარგად ნახეთ 2008 წლის არჩევნებში, 2003 წლის არჩევნებში და სხვადასხვა ხა არ ჩამოვთვლი ყველა ამ არჩევნებს, ეს იყო როგორც ადგილობრივი თვითმმართველობის, ისე საპარლამენტო არჩევნები, რომლებიც საქართველოში ტარდება 1992 წლიდან 2008 წლამდე.
და ნუ შემდგომაც ალბათ 2010 წლის არჩევნებზეც იგივე ითქმის. ბატონ ბაჩუკის ვერ დავეთანხმები ერთ ამაში რომ 2012 წელი იყო პირველი უსისხლოდ და რევოლუციის გარეშე ესე ვთქვა ეს იყო 1990 წელსაც ზუსტად იგივე მოხდა, როდესაც შეიცვალა საარჩევნო სისტემა სხვათაშორის და ის საარჩევნო სისტემა რომელიც დღეს უნდა შევცვალოთ, ეს არის მაშინ მიღებული, ანუ შერეული მოდელი. მაჟორიტარული და პროპორციული მოდელი და ეს იყო მაშინ ძალიან დიდი ინოვაცია. რამდენადაც პირველად პოსტსაბჭოთა სივრცეში ჩატარდა არჩევნები მრავალპარტიული კომპონენტით შემოღებით, ხო? მაგრამ დღეს ეს უკვე არის შესაძლებელი, აშკარა შესაძლებელი, აქ არის საერთაშორისო ინსტიტუციების მხრიდან რეკომენდაციები და თვითონ სიტუაციაც კარნახობს უკვე ქართული სახელმწიფო მოვიდა იმ კონდიციაში, როდესაც უნდა მოხდეს ეს საჩვენებელი. თუ შეიძლება ძალიან მოკლედ დავამატო, იმიტომ რომ ძალიან მნიშვნელოვანი არგუმენტია. აი არის არჩევნები, ჩვენ გვაქვს ერთ-ერთი ბოლო არჩევნები, როდესაც მართლმა კოალიციამ მიიღო ამომრჩეველთა 55% და თბილისის საკრებულოში კოალიცია წარმოადგენილი არის 70% დაახლოებით. ციფრები შეიძლება ვთქვი. ანუ პარტია რომელიც პირველ ადგილზე გადის მაჟორიტარების ხარჯზე ის ახერხებს ბევრად მეტი პროცენტი საკანონმდებლო ორგანოსი და კომპლექტოს ვიდრე რეალურად მან ამომრჩევლის ხარდაჭერა მიიღო. აქ არ არის პარტიებისთვის რამე თუ შეიცვლება. აქ რეალურად იცვლება ამომრჩევლისთვის. ამომრჩევლის ხმა აისახება პარლამენტში. ამ კანონით ამომრჩევლის ხმა პარლამენტში არ აისახება, იმიტომ რომ ამომრჩევლი უჭერს ამათ ვინ პარტიას ხალხს და მაჟორიტართან ერთად პირველ ადგილზე გასული პარტია ფაქტობრივად ბატონო ბაჩუკი, 2016 წლის არჩევნები უკაცრავად დრო ფაქტობრივად ამოიწურა, ამიტომ თუ შეიძლება რომ თითო წინადადებით მიპასუხოთ 2016 წლის არჩევნები ეროვნულ დემოკრატიული პარტია საინტერესო კოალიციის ან ალიანსის ფორმატით ხომ არ გეგმავთ მონაწილეობის მიღებას, თუ გეგმავთ მხოლოდ ამოუკიდებლად? ამ ეტაპზე რომ ვფიქრობთ? გამომდინარე ჩვენი რეალური მდგომარეობიდან, კარგად გვესმის, რომ ჯობია ვიმუშაოთ კოალიციაზე, თუმცა ჩვენი მთავარი პრინციპი ყოველთვის იყო იდეური მოკავშირეობა. არავითარ შემთხვევაში ჩვენ პარტნიორებად ვისმაიაზრებთ. მხოლოდ იმ პოლიტიკურ ძალებს, რომელიც ცალსახად ორიენტირებული არიან დასავლეთზე და მხარს უჭერენ ქვეყანაში დემოკრატიზაციას. ჯერჯერობით არ დავასახელებ, იმიტომ რომ ეს პროცესი არ დაწყებულა, იმიტომ არ ვიცით როგორი იქნება არჩევნები, არ ვიცით რა სისტემით ჩატარდება არჩევნები და შესაბამისად შეიძლება შემდეგ ვიფიქროთ უკვე კონსულტაციები თუ მიმდინარეობს. მე ამას კონსულტაციებს არ დავარქვევდი, მაგრამ მოთელვა ხდება. ნაციონალურ მოძრაობად შეიძლება ითქვას, როგორც თავადაც ხდებენ ორიენტირებულები არიან სწორედ დასავლეთის მიმართულებით, გეგმავთ მათთან ურთიერთობას და თანამშრომლობას? მოკლედ გეტყვით, რომ მე არ ამგონია, რომ ნაციონალურ მოძრაობაში ესეთი დღის წესრიგი ქონდეთ, თავიანთი გზა აქვს, ჩვენ გზა გვაქვს. გასაგებია, ბატონო კონსტანტინე, ანალოგიურად თქვენ შეიძლება მე დღევანდელ შეხვედრაზეც ვიტყვი ერთ-ორ სიტყვას, თუ რა კონკრეტული შემოთავაზები იყო ბატონი პრემიერ-მინისტრისგან. მე ფიქრობ, რომ ის არის საკმაოდ ჭკვიანი დიპლომატი და შემთხვევითი არ არის, რომ იგი რამოდენიმე თვე იკავებდა საგარეო საქმეთა მინისტრის პოსტს და რასაკვირველია, ის დღეს ვერ გააკეთებდა ესეთ კონკრეტულ შემოთავაზებებს. ის ალბათ ჩაატარებს კონსულტაციას, ასე ვთქვათ, სახელმწიფო გუნდთან და მხოლოდ ამის შემდეგ გახდება ცნობილი ის შემოთავაზებები და ის დათმობები, რაზეც ხელისუფლება შეიძლება წავიდეს და რაზეც ჩვენ შეიძლება გავაგრძელოთ დიალოგი და ვთქვათ სულ რაღაც ერთი თვის შემდეგ, რომ რაღაც საკითხებზე ჩვენ შევთანხმდით და რაღაც საკითხებზე ჩვენ შევთანხმდით. ამის შესახებ განაცხადება, რომ შეხვედრები გააგრძელდება. რაც შეეხება კონკრეტულად თქვენს გეგმებს, პარტიის გეგმებს, რას გეგმავთ? გეგმავთ კოალიციას, ვთქვათ, ალიანს რომელიმე პარტიასთან, თუ დამოუკიდებლად გეგმავთ თქვენს? მე მოგეხსენებათ, რომ წელიწად ნახევარზე მეტი ხანია მონაწილეობ ინტერპარტიულ ფორმატში და რასაკვირველია მომხრე ვარ ასევე კოალიციის, თუმცა მეც დაახლოებით იგივე მოსაზრება გამაჩნია. მიმდინარეობს მოლაპარაკებები რომელიმე პარტიასთან? არ მიმდინარეობს, ჯერჯერობით არ მიმდინარეობს, თუმცა არის რამდენიმე კრიტერიუმი. ერთი ეს არის რასაკვირველია დასავლური, პროდასავლური ორიენტაცია, ევროატლანტიკური ორიენტაცია და ზოგადად განსაზღვრა იმისა, თუ რას ნიშნავს სამართლიანობა, ეს უნდა ერთხელ და სამუდამოდ გაირკვეს, ანუ ვინ რა მნიშვნელობას დებს ამ სიტყვაში და აი ამ სამართლიანობის აღდგენისთვის მუშაობა. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. 20-30 შეკითხვებს ბაჩუკი ქარდავა და კონსტანტინე გამსახურდია პასუხობდნენ. ახლა რეკლამა, რეკლამის შემდეგ მართული კოალიციის პოზიცია 20-30.